მოგესალმებით, ეთერში სამხრეთ ისკარებში სპორტკვირეული გადაცემა „ბირის აქცენტი“. მე თემოი ნესარი ძევარ. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით ბიზნეს და მოქალაქეებს ახალი COVID რეგულაციების დაცვა მოუწევთ 1 დეკემბრიდან. კვების ობიექტებში და საჯარო სივრცეებში მოქალაქეებს მწვანე სტატუსის გარეშე შესვლა აეკრძალებათ. არის თუ არა მზად ბიზნესი, რომ ფეხი აუწყოს რეგულაციებს? ამ საკითხზე სასაუბრო გვერდება რესტორნების ასოციაციის თავმჯდომარე შოთა გურჯანაძე. კარგი, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მიხარია თქვენთან სტუმრობა. როგორც რესტორატორები ამბობენ, ბატონო შოთა, პანდემიის პერიოდში დაწყებული შეზღუდვების გავლენა სარესტორნო ბიზნესზე საკმაოდ მძიმე იყო და ამაზე ჩვენსგან გადაცემაშიც ვისაუბრეთ. დაიხურა ათობით ობიექტი და დღეს საუბრობთ ვაქცინაციის მაჩვენებლის მატებაზე. როგორ ფიქრობთ, აი ეს ახალი გადაწყვეტილება, რაც საკოორდინაციო საბჭომ მიიღო, რამდენად ასე ვთქვათ ითვალისწინებს ბიზნესის ინტერესებს და როგორია ბიზნესის მსგავსება 1 დეკემბრისთვის? პირველ რიგში უნდა ითქვას ეს ჩემი სუბიექტური აზრია, რომ მწვანე ზონები, მწვანე პასპორტი არის ერთადერთი შესაძლებლობა პანდემიის დასრულების, რაც შეიძლება სწრაფად. იგულისხმება, რომ უსაფრთხო ზონების შექმნის შემთხვევაში ადამიანები დააკმაყოფილებენ კრიტერიუმებს, რომლებიც დღესდღეობით იმუნიზაციისგან სამწუხაროდ დაბალ ციფრებს აჩვენებს შედეგები და ეს აუცილებლად დასაჩქარებელია წინამდეგ შემთხვევაში ჩვენ ერთ წრეზე ვიტრიალებთ, სადაც გამოსავალს ვერ ვიპოვით, ან ეს გამოსავალი ძალიან დიდხანს იქნება და შედეგი იქნება ძალიან რთული, როგორც დეტალური, ესე ეკონომიური. აქედან გამომდინარე, ეს ნაბიჯი, რომელიც გადადგმული არის სახელმწიფოს მხრიდან, ნამდვილად მისასალმებელია. მაგრამ არსებობს ბევრი მაგრამ, ალოგიკური, კონტრაპროდუქტიული გადაწყვეტილები, რომლებიც თან ახლავს ამ გადაწყვეტილებას და აუცილებლად ეს გადაწყვეტილება რამ უნდა მოხდეს სახელმწიფოება და კორექტირება, როგორც მოხდა ამ შემთხვევაში კორექტირება რესტორანთან დაკავშირებით სამუშაო დროსთან მიმართებაში. ეს სწორი გადაწყვეტილება და ასევე მისასალმებელი არის, მაგრამ წარმოუდგენელია და ლოგიკური არის, როდესაც სტუმარი უნდა აკმაყოფილებს კრიტერიუმებს და იქ გამხვედრი თანამშრომელის კრიტერიუმის დაკმაყოფილების აუცილებლობა არ არსებობს. ალოგიკური არის მოლში, მაგალითად, სადაც 20000-მდე ადამიანი ყოველდღურად სტუმრობს, ისინი ვალდებულები არ არიან აკმაყოფილონ კრიტერიუმებს, მაგრამ თუ კაფე ბარში შევლენ, ამ შემთხვევაში ვალდებულები არიან აკმაყოფილონ კრიტერიუმებს. ორი რაღაც გამოგონებული დღეს მწვანე პასპორტი, რომელიც სრულიად წარმოუდგენელი არის, შეუსაბამო არის ლოგიკასთან, ეს ბევრი საკითხი კორექტირებას საჭიროებს. რა შეეხება ბიზნესს, ჩვენ სფეროში არსებობს ბიზნეს სხვადასხვა სეგმენტი, რომლისთვისაც მწვანე ზონის შექმნა მხოლოდ და მხოლოდ დადებითად იმოქმედებს, ეს გარკვეულ ნაწილისთვის იქნება რთული და არსებობს დიდი ნაწილი, რომლისთვისაც ეს ამ შინაარსის მქონე მწვანე ზონის თემა შეიძლება დამკვირვებელიც იყოს. ეს არის ხშირ შემთხვევაში დიდი რესტორნები, რომლებიც ივენთებზე, ხორწილებზე არიან დამოკიდებული და ეს რესტორნები ხშირ შემთხვევაში თბილისის გარეთ, ასე ვთქვათ, რეგიონებში უფრო დიდ პრობლემას წააწყდებიან. დღესდღეობით ბიზნესისთვის ტექნიკური საკითხი პრობლემას არ წარმოადგენს, როგორც შემოწმება ვთქვათ მომხმარებლის, სტუმრის, ეს მარტივი პროცესი არის, ბევრ დროს არ საჭიროებს და ეს გადალახვადია, მაგრამ ის ვითარება, რა ვითარებას დღეს ახლა ჩვენ გვაქვს ზოგადად ამ მიმართულებით, აუცილებლად კორექტირებას საჭიროებს და აუცილებლად დაკორექტირდება. დიახ, აი პანდემიის მართვის თითქოს ყველა ეტაპზე თითქოს რაღაცა წინაპირობა შეიქმნა, რომ აი ამ ეტაპამდე მოვიდა და ბიზნესი და ზოგადად საზოგადოება რომ გახდა და მწვანე სივრცეების და მწვანე პასპორტების შემოღების საჭიროება. თუ ქონდა თქვა წინასწარ ინფორმაცია, რომ შემზადებულიყავით ამ პროცესისთვის, ან იქამდეც კი რამოდენიმე ბიზნეს ოპერატორმა
ასე ვთქვათ, თავად რეგულაციების გარეშე შექმნან მწვანე სივრცეები და იყო ამის პრეცედენტები საქართველოში, მაგრამ რამდენადაც ასე ვთქვათ სამართლიანი იყო ის, რომ რეგულაციის ამოქმედებამდე სამი კვირით ადრე ეცნობა ბიზნეს და საზოგადოებას, ასე ვთქვათ, ხომ არ იყო ერთგვარი შორტი იმისთვის, რომ აშენზადა წინასწარ ეს რაღაცა ნიადაგი იმისთვის, რომ ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი რეგულაცია დაკმაყოფილებულიყო. იცით რა, მე შოქს ამას ვერ დავარქმევ, იქედან გამომდინარე, რომ სურვილი თუ არ არსებობს, ყოველთვის იქნება შოკი. ეს ისეთი თემა არის, რომელიც პირველ რიგში უნდა ემსახურებოდეს საზოგადოების და თითოეული ადამიანის უსაფრთხოებას. ამაზე მსჯელობა მე პირადად უტოპიურად მიმაჩნია, არის თუ არა საჭირო უსაფრთხო ზონა, მაშინ როდესაც პანდემია არის და მშობლიოში ესეთი რთული სიტუაცია არის. ჩვენ უნდა შევქმნათ შესაძლებლობები ადამიანებისთვის დაუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას და ამ ცხოვრების შექმნის ერთ-ერთი საშუალება არის ეს მწვანე ზონა. ანუ ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს დისკრიმინაციული, არავითარ შემთხვევაში ვიღაცის საწინააღმდეგოდ მოქმედების არეალს არ უნდა ხვდებოდეს, მაგრამ რეალურად იქ სადაც დღეს მწვანე ზონა უნდა იარსებოს და უსაფრთხო ზონა ასე რომ დავარქვათ, ეს საზოგადოებრივი მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ჩემი კითხვის ნიშანი იქნებოდა და ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი კორექტირება, რომ ეს არ უნდა მოიცავდეს მხოლოდ და მხოლოდ იმ სფეროებს, რომელიც დღესდღეობით სავალდებულო არის. ამ შემთხვევაში რესტორანი არ არის განტევების ვაცი, არ უნდა იყოს, რა დააშავა სახელმწიფო სტრუქტურებმა და რატო არ უნდა იყოს სახელმწიფო სტრუქტურები მწვანე ზონები, რა დააშავა კლინიკებმა და სხვადასხვა დაწესებულებებმა, სადაც ექიმები ვალდებულები არიან, რომ პაციენტს მოემსახურონ უსაფრთხოდ, და ეს აუცილებლად გასათვალისწინებელი და ამ შემთხვევაში იმუნიზაცია, რაც საჭიროებს დაჩქარებას, ფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ეს სტიმულირების ერთ-ერთი დიდი საშუალება იქნებოდა. და ახლა ბუნებრივია, ახლა მწვანე სივრცეებზე ვსაუბრობ და საჭიროებად გასდა, ძალიან კარგ მიზანს ემსახურება იდეურად. როგორ ფიქრობთ, აი რამდენად გათვალისწინებული იყო თქვენი ასე ვთქვათ ინტერესები ამ გადაწყვეტილების მიღებისას? როგორც ვიცით, თქვენ აი ასეთი ინიციატივაც ჰქონდათ, რომ ასე ვთქვათ მომყოფილიყო ნებაყოფლობითი მწვანე სივრცეების შექმნა და ვინც შექმნიდა, ვთქვათ შეხებოდა რაღაც გარკვეული შეღავათები ამ შემთხვევაში, მაგალითად კი ახ საშემოსავლო. აი ეხლა არ არის ეს ინიციატივა, მაგრამ როგორც ჩანს არ გაითვალისწინა. ასე რომ პეური რამე არ არის გათვალისწინებული და ლოგიკურია ამ მოცემულობიდან. აი თქვა და რას გთავაზობთ სახელმწიფო იმისთვის, რომ ამ რეგულაციების ამოქმედების შემდეგ ასე თქვა არ დაკარგოთ თქვენი მომხმარებელი და არ გახვიდეთ კლავზარზე, რაც ძალიან ბევრი ფაქტი იყო პანდემიის მართვის პერიოდში. დიახ, იცით რა, ბევრი არ არის გათვალისწინებლად. ჩემი იდეა იყო, რომ ეს ყოფილიყო ნებაყოფლობით და ამ შემთხვევაში მიიღო იმ სარესტორნო სფეროს წარმომადგენელს ბიზნეს ოპერატორებს ბენეფიტი გულისხმობა შეზღუდვების გარეშე ოპერირება და ასევე საშემოსავლო გადასახადიდან გარკვეულწილად განთავისუფლება ან შეღავათი. ამ შემთხვევაში განსხვავება იქნებოდა ორ ბიზნეს ოპერატორ შორის, ერთი რომელიც კვათ ემხრობა ამ საფუძვლების შექმნას და მეორე რომელიც არ ემხრობა, ასეთებიც არიან და ეს ხალხიც აუცილებლად გასათვალისწინებელი არის და ამ შემთხვევაში მომხმარებელი თვითონ აირჩევდა მისთვის მისაღებ სარესტორნო სფეროს წარმომადგენლებს, სად მივიდოდა ის და რამდენად საჭირო არის მისთვის უსაფრთხო ზონის შექმნა და ეს სულად არ იქნებოდა პრობლემატური. აი ეს უნდა განხორციელებულიყო, მაგრამ სამწუხაროდ არ განხორციელდა ისეთი ხარვეზით განხორციელდა როგორიც გვაქვს, მაგრამ საბედნიეროდ კიდე დამატებით შესაძლებლობა მიეცა რესტორნებს ამ დროის შეზღუდვის მოხსნასთან მიმართებაში, რათა ის ხალხი, რომელიც შეიძლება დააკლდეს დღეს სფეროს, გარკვეულწილად რაღაც ცირედი, ეს არ არის ბევრი, ცირედი დამატებითი შესაძლებლობა არის. ამ გაი არა ვიმე თქოს ასე თქო კონსულტაცია თქვენთან მაგრამ შემთხვევაში როგორც ამ გაერთიანების ხელმძღვანელთან, რომ თქვა მომხდარიყო თქვენი ინტერესების გათვალისწინებას და გაზიარებას გადაწყვეტილების მიღების პროცესში. დაგიკავში შეხვედრები იყო? აი ასე ხო შეხვედრებს ვიღებთ და რას ფიქრობს ბიზნესი? შეხვედრები იყო, ასევე კონტაქტი არის თითქმის ყოველდღიური და ჩვენ კომუნიკაციის პრობლემა ნამდვილად არ აქვს, მაგრამ გადაწყვეტილებებს ღებულობს
არა თქვათ ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო, რომელთანაც მჭიდრო კავშირი გვაქვს და ის რაც გატანილი არის მათი ასე ვთქვათ შესაძლებლობებით არის გატანილი და მათი მეოხებით, მაგრამ საკოორდინაციო საბჭო მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც სრულიად ალოგიკურია და ხშირ შემთხვევაში აქ გადაწყვეტილების მიმღები ადამიანების ლოგიკას ვერავინ ვერ იჭერს, მათი ასე ვთქვათ დაქვემდებარებაში ყოფი ადამიანებიც კი, აი კონკრეტული შემთხვევა რო ავიღოთ, როგორ შეიძლება უსაფრთხო ზონას ეწოდოს უსაფრთხო ზონა, მწვანე ზონა, როდესაც როგორც აღნიშნე სტუმარი არის ვალდებული აკმაყოფილებელ კრიტერიუმებს და იქ დამხედრი ადამიანი ვალდებული არ არის, წარმოუდგენელი არის ეს. ეხლა ვალდებულებაც არის, როგორც ვიცი რომ რამდენიმე დღეში ერთხელ დასაქმებულებაც გაიკეთონ PCR ტესტები იმ შემთხვევაში, რომ ვალდებული არ ვაქცინირებული. თუმცა ესეც არ ხდება და ერთხელ ის ვალდე არ არის, ეს ვალდებული არის, ეს არის კეთილინება, თუ შეიძლება რომ მოხდეს ეს, მაგრამ ეს ვალდებულებაში არ წერია, ეს არ არის აუცილებელი. აი ერთხელ რა დრო შევაჯამოთ ახლა ჩვენი საუბარი, რა მოლოდინები გაქვთ 1 დეკემბრიდან, როგორ ასე ვთქვათ, როგორ შეხდება ბიზნესი ამ საკითხს? აბსოლუტურად ყველა ჩაიკრება და მოხდება ასე ვთქვათ იდეალურად ამ ახალი რეგულაციის აღსრულება, თუ არა იდეალურად ცენოდებით ვთქვათ, რა რის ფაქტორები არსებობს ამ შემთხვევაში და კიდევ რომ ვთქვათ უკეთეს შემთხვევაში როგორ შეიძლება რომ ვთქვათ უფრო დაიხვეწოს ეს სისტემა და ეს რეგულაცია, რომელსაც სახელმწიფო გთავაზობს? ხო, ერთი სიტყვით ამ შემთხვევაში ბიზნესი ოპერატორი არ არის სამწუხაროდ დაინტერესებული, რომ მწვანე ზონა ქონდა, იმ შემთხვევაში თუ დაინტერესებული იქნებოდა, მის ამ შემთხვევაში თვითონ მოაწესრიგებდა ამითარებას, მაგრამ სამწუხაროდ იქიდან გამომდინარე, რომ ესე არ არის ხშირ შემთხვევაში ველოდები, რომ გვექნება შემთხვევები, სადაც კანონი ირღვევა და რთული იქნება სახელმწიფოსთვისაც ამის შემოწმება და ადმინისტრირება, მაგრამ ვფიქრობ, რომ გარკვეულ პერიოდის შემდეგ, იმის შემდეგ, რაც დამტკიცდება, რომ მწვანე ზონის შექმნა აუცილებელი არის, გარკვეულწილად უფრო მეტ ბენეფიტს მიიღებს ჩვენი სფერო და უკვე ეს პროცესი ჯამთელ ვითარებაში გადავა. მადლობა ბატონიშვილთა, ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, საუბრობდით 1 დეკემბერს რეგულაციაზე, რომელიც 1 დეკემბერს ამოქმედდება, რომ მწვანე სივრცეები შეიქმნება და არავაქცინირებულ და PCR და სწრაფი ტესტის გარეშე მოქალაქეებს არ შეეძლებათ შეესვლა სხვადასხვა კვების ობიექტებში და სხვადასხვა საჯარო სივრცეებში, რომელთა ჩამოთვალის არსებობს უკვე შედგენილია და საზოგადოებისთვის ცნობილია. ამ საკითხს სასაუბროდ გვერთობოდა რესტორნების ასოციაციის ხელმძღვანელი შოთა ბურჯანაძე. კიდევ ერთხელ მადლობა. დიდი მადლობა. აი და ახლა ჩვენს მოგვიყვება შევახსენებ, რომ შემიგვირდებით მომდენო კვირას ახალი თემით. მადლობა.